Hey squad, დილან ფრიდობისა, ახლა გავიხვეწე და არ შეიმჩნიოთ თონთის ჩემი სახე, იმიტომ რომ იმიტო. დღეს გადავწყვიტე გადავიღო 12 საათიანი ჩელენჯი TikTok ვიდეოებით, რაც იმას ნიშნავს, რომ 12 საათის განმავლობაში ყოველ ერთ საათში უნდა დავდო TikTok ვიდეოები. 24 საათიანი ჩელენჯის გადაღება მინდოდა, მაგრამ საწუხაროდ 24-იანი ვერ გამომივა, იმიტომ რომ დასვენი მოგჭირდება, მინდება იაში და ფიზიკურად თელიღამე ვერ გავწუმ, უფრო ხიზები ვიყო. იმედია გამომივა ეს 12 ვიდეო, იმიტომ რომ დღესაც ბევრი გეგმა მაქვს, ბიჭებთანაც უნდა წავით. ამიტომ სხვათან ერთადაც გადავიღებ, ასევე ეს თვანჩი მინდა წასვლა, იქაც გადავიღებ რაღაც რაღაცებს და იმედია რომ გიორგიც მიიღებს ერთ-ერთ ვიდეოში მონაწილეობას, იმიტომ რომ არ უყვარს რატომღაც TikTok-ი. რატომღაც. ახლა არის 12-ის ნახევარი. ამიტომ 12 საათიდან 12 საათამდე დავიწყებ უკვე ვიდეოების დადებას ყოველ ერთ საათში. ახლა გადავწყვეტე პირველი ვიდეო იყოს ტრანზიშენი, რახან ახლა უფორმოდ ვარ, უსახოდ ვარ და უყველაფროდ ვარ. თვითონ ესე უცებ შევიცვლები რა. პირველი ვიდეო მინდა თან ტრანზიშენი გავაკეთო სკვადის ზედათი. ეს ნანუ ჩემ გამომიგზანა სკვადის ვარდისფერი მაინსფერი. ვარდისფერი ძალიან წოს და ნახო აი ძალიან მეტერსა სამი წარწერა თუ აქ გაკეთებული აქ. Baby pink for baby queen. Thank you very much squad. აი გავა ტრანზიშენოთ ვარდისფერი სკვადის მაინსური. When the rainbow rhythm start to play პირველი ვიდეოს გადავიღე, მგონი რომ კარგი გამოვიდა ეს ტრანზიშენი, ასე თუ ისე. ახლა გიორგი შემომიერთდა და გიორგისთან ერთად გადავიღებ რამე პატარა ვიდეოს TikTok-ისთვის, სახალისოს. არ ვიცი ამ ვიდეოს რას დავარქმევ. ეს რა გადავაიღო. მოჩა სახლში ვიდეოების გადაღება, ახლა მოდი მე და გიორგი ავდგებით და წავალთ ოფისში. აი რადიო გვაქვს. ოდი ტოპიში. მე ნახე რაღაც გადაღებაც აქვს ბიჭებს და და შევხედოთ რა საკეთებია. შეხარ გვდანელი, ანუ რა უნდა ერთადერთი რაც ვიცი არის შაურმა. და გვდანი რა ანუ დაოხოში ყოველ ზღერია. გასნიე. მოკლედ მეგობრებო, 2 საათი გავიდა, ახლა უკვე მე-3 საათი დაიწყო და მე-3 ვიდეოს გადაღების დრო არის. ოფისში ვიყავი, ბიჭებთან მინდოდა რაღაცას გადაღება, როგორც გითხარით, მაგრამ გადაღება აქვს, გადაღებები აქვს და ჩემთვის არც საერთოდ, ამიტომ ხა საჭმელად გამოვედი, იქნება ხაც რამე გადავიღო. და უკვე მე-4 საათზე მივალ ბიჭებთან და ბიჭებთან გადავიღე ვიდეოს. დრო მოიფიქრო რა იყოს მე-3 ვიდეო. ალბათ ძირა ხან გიორგი არის, რამე ის ჩელენჯი გადავიღოთ TikTok-ის ეფექტით. ხო და უტრაკა საკუთრის. აბა ვის უნდა გავუტრაკო, აი. What about ესეც ასე მე-3 საათის და მე-3 ვიდეოს ძალიან მარტივად ესე ჩაი არა თონებზე ამჯერს ვერ თვლინდებულა. ეხლა მშვიდად შევჭამ და უკვე მე-4 საათზე იმედია რამის მოვიფიქრებ და ბიჭებთანაც გადავიღებ ვიდეოს, ხო? ვი ბიჭებთან ალო. ჩვენი საჭვარიც მოვიდა. დიდი ხანია ველოდები ძალიან და როგორც ხე დაგვარდგა. ეხლა შევჭანთ. შევჭანთ ყველა და გავიჩნევით სასახურეს. ალბათ. მოკლედ მოვედი ოფისში უკვე მე-4 ვიდეოს დროც მოვიდა. მე-4 საათი არის. ძალიან დავიღავე დღეს უკვე ბევრი რამე მქენი. ეხლა მოვიტანე ბურბუშელა და ბიჭებს მინდა გადავიღო slow motion-ებით როგორ იჭერენ პირით ამ ბურბუშელას და ნახოთ. შედეგი TikTok-ი არის, ანუ პატიმუტების slow motion-ები. ეგრე დავარქოთ. ეს slow motion-ების ვიდეოს გადავიღე. ახლა ცოტა წავიმუშავებ მე-5 საათზე. შემდეგ ვიდეოს გადავიღებ ალბათ. ისევ აქვს ჯერჯერობით რაღაცა სამუშაო მაქვს და ერთ საათში შევხვდებით. 5 საათი შესრულ და რაც იმას ნიშნავს, რომ მე-5 ვიდეოს დროა. და ახლა ჯერ კიდევ ოფისში ვარ, და ბიჭებთან ერთად ვარ. გადავიღებ ისევ სხვადასხვა წერტერთან ერთად TikTok ვიდეოს და TikTok ვიდეოს ქვია, არ ვიცი რა ქვია, ცოტა ტრენდი გადასულია და მოდი მერე პირდაპირ ნახეთ რა. I'm done with the conversation now. Sit back down. I'm sat. ეს ვიდეო მგონი რომ ძალიან კაი გამოგვივიდა. რა? ახალი ტელეფონი გაქვს? ოჰ.
გილოცომიშო. ძალიან ცხელა უკვე, დადგა მე-6 საათის დრო, დადგება მალე, იმიტომ რომ 5 საათი როგორც გიხდა წამოვედი ეგრევე აქეთ. და აქეთ სად ვივიდივართ ისტვენჯ მენა გიორგი. უნდა ვიღაცები ვიყიდოთ და რაღაცა ვიდეოსაც გადავიღებ იმედია, იმიტომ რომ ესე ხარ გავა საათი პროდუქტებზე ვიდეო არტო, ეგრეც არის გამოა. უნდა ასოთ გადავიღებ რამე ვიდეოს. დაიღალე? არა. ვერა დამღლის ჯანღონი ცალსე ბიჭივარ. ხო, ჩახჩევას ხარ. გიახლოვდება უკვე მე-6 საათი და აქედან მიწევს ვიდეოს დადება და სამარაუდოდ ხა მე აქ სანამ დავდივარ ყიდულობ და რაღაცები ვერაფერს გადაღებას ვერ ვასწრებ სხვა სამზე გადავწყვიტე რომ აკამრობის კადრების ვიდეო დავდო, ერთ-ერთი ვიდეო ხო შეიძლება რაღაცას მარტივად მოვისტუმროთ. აი მეგობრებო, ვიდეო ნახე ისტფოინჩი. ეს ალბათ მეგობრებს ყვაც. გამოიწერეთ არხი აუცილებალდ, ოკეი. Like those locust storms. ამოვედით, ბევრი ვიარეთ თუ ცოტა ვიარეთ, ვიარეთ საკმაოდ. ბევრი რაღაც ვერ ვიყიდე სამწუხაროდ, იმიტომ რომ რატო ვერ ვიყიდე? რა, მიდი ჩემს თვალს მომეთ დავიკეთო. ანუ ის არო დიდი არჩევანი არისო რა ძალიან და ბევრი რამე არ მომეწონა. თან საურსულოდ ძართულია. დიდი არჩევანი რა ვაფშე არჩევანი. არ შეარჩევანი და ორსულისთვის კიდე უფრო რთულია რა, რა შენი ზომად ასასულის მომდა, იმიტომ რომ რა ტოპი გინდა ამაზე გინდა, მაგრამ ტოპის ვერ იცმე, რომ მუცელია. კაროჩი რა. გიორგი შეიძინა სათვალე. 59 ჩემი ბოსის საფალი დავკარგე. ნახე დავა როგორ მოუხდება. აი, აი მას გავს რა რაც ქონდა. 59 და 13. შენ კი შენი. ეხლა წავალ სახლში, დანარჩენ ვიდეოებს სახლში გადავიღებ და გზაში გადავიღებ იმედია. Okay, let's go. ახლა ამოვედით სახლში გადავწყვიტე ცოტა რაღაცა სიტუაციური ვიდეოები გადამეღო. ამას TikTok-ზე ნახავთ კონკრეტულად ვიდეოს და ამ ვიდეოში ნახავთ მაგ ვიდეოს რა თქმა უნდა. ძალიან დავიღალე, ძალიან მწყურია. ამიტომ ახლა შემდეგ ვიდეოს ის მომეწონებით მე და გიორგი. გიორგი, let's go. She's bragging to all her friends saying you're so unique. So when you're gonna tell the way to that too she think. ესეც ასე მე-7 ვიდეოც დავდე. ხო, მე-7 ხო იყო. ეხლა მაგ 1 საათი დრო დამერცაჩი მინდა ბარემ განახოთ რა ვიყიდე. და გათვალიერებინ, ბევრი არ ვიარ მეკინია. ზარაშო შევედი რა ბოტასები ვიყიდე, ესეთი მაქვს, თითქმის სულ თეთრი მაქვს და შავი რა ნახე, შავიც ვიყიდე. ახალ ბოტა საჯობია. მე რა ვიყიდე, აი, გიჟდები რომ საურსულე დასაცმელები არ სადაა, აი ნერვები მეშლება რა. ცოტა მინდა რომ რაღაცა ფართე იყოს მოცულზე მოადგეს, იმიტომ რომ რა დასაცმელებიც ვნახე, რა კაბებიც ვნახე, უბრალოდ სულ არის აი ზემომდგარი არა, რო არ ციწელება რა და რომ ჩავეკვე ხო ვერ ჩავეკვეხება. ამიტომ შევედი ალსე ვაიკინგში, იმიტომ რომ ვაიკინგში მაინც შედარებით საურსულო რაღაცები არის და ეს მეწონა გიორგის. მინდა მეც მომეწონება რა ჩავიცვე. თან ისედაც იაფი ღირდა და კიდე უფრო იაფად გამოვედით. кайფას და კლავები იყო. შემდეგ შევედი დეფაქტორში და მაისური ვიყიდე. просто майсури, რო ეხლა ამაზე ჩავიცე, ამას ეხლა ჩავიცე კაკრას. გიორგი ვაციყი და მაისური და კი არ მინახავს. NBA ვოუ ზაზა ფაჩულია. და საფულისთვის ვიდეო და კუბალნიკები მქონოდა. უკვე ჩემს შესაბამისი, იმიტომ რომ აღარ მეტევა არაფერი. და ვიყიდე H&M-ში ესეთი კუბალნიკები. სულ ესე ხდება რა. როცა მინდა ხოლმე რაღაცას ყიდო, მაშინ რა ზურ ყიდო, და როცა არ მინდა და просто სასერად ვიდივარ. და ფული არ მაქვს, მაშინ არის ყველაფერი კაი და მაშინ მომწონს ხოლმე. ეხლა გვაქვს წინ 1 საათი. ვერც არის წავალ, სამე დავსხედებით, იმიტომ რომ გწყურია მაგრად. დავე მეგობარსაც შევხვდებით და შემდეგ ვიდეოს იქთან შემოგთავაზეთ. მე ისე სახში ამბავთ. ანუ გადაწყვიტეთ რომ ფეხით წავსულიყავით, იმიტომ რომ კაი ამენდი იყო გვეგონა და თურმე ქარი ამოვარდა და ცხოვრებაში პირველად ერთად ხდებით ავტობუსში. და მოდი ჩავიფიქროთ, ბავშვის ჯანმრთელობა. ავტობუსში ჩავიქნებული სურვილი. ახლა შემოვედით გიორგის საყვარელ ადგილას. ზოგადად რესტორანი რა. არა, რესტორანს ყურებს. ა რესტორანი ზოგადად კი, ჩემი სტილი აქვს. ეხლა წესწარა არის, რომ ეს გადავიღებ, ამიტომ პირდაპირ TikTok-ის ვიდეოს ჩაგიკიდებს და ნახეთ რა გადავიღებ. მანახე რომ საათია გიო. ის ნახევარი საათი მაქვს დრო რო TikTok ვიდეო მოვიდრო. რა თქმა უნდა, ყოფილა იცი?
რა თქმა უნდა 12 ვიდეო და ერთ ვიდეოზე რამდენი საათი წვალობ ხოლმე 12 ვიდეო დღე ანუ ერთ დღეს უნდა დადო 12 და გვენ თვეში არ უნდა ხოლმე აი რაც იქნება იქნება აი მოდიო ეხლა ხინკალე მოეწონა აა ეხლა გადავიღოთ ისე რამე სიტუაციური ვიდეო ხო მოკლედ შემოურჩით აქ ამიტომ კიდე რამდენიმე ვიდეოს გადაღება აქ მომიწევს ამიტომ რაღაცა ისე წყვილურ ვიდეოს მივაწვით თან მორესტორნო თემას ან რესტორანს რომ აუხდეს My money don't jiggle jiggle, it folds. I like to see you wiggle wiggle, for sure. It makes me wanna dribble. I can't hardly talk about ABB like that. I'm going to talk about TikTok. Me arminda. Me mgonyot kwenz argindat. Kindat! Ara! Khodat! Slips gamo aghtiet. Am restoran da uke 12 saatits akhlodeba. Anu bolo videos dadebis. დრო. კაი, ეხლა რამეს მოიფიქრე, გიორგი ძალიან დავყალიბდა ვიდეოში მონაწილეობით, ამიტომ ვეცდები ჩემით რამე გადავება. იმედია. და ქება ბოლო. ეს ტელი დღე გამყვება და ვიდეოს გავშევთ. Oh lord. ესეც ასე მეგობრებო, მორჩა ჩემი 12 საათიანი ჩელენჯი. გახდა 12 საათი მართალი ეს დამიჯდა, მაგრამ საათია ჩვენებს რომ 12 საათი გახდა რაც მას ნიშნავს, რომ ჩემი ბოლო ვიდეოც დავდე. იმედია მოგეწონათ ჩემი ჩელენჯი და იმედია სახში არც თით არასდროს, იმიტომ რომ ძალიან დამღლელი ყოფილა, ანუ ხო იდეაში ხა ჩვეულებრივად მე გუძებოდა 12 საათად და შეიძლება ყოველ ერთ საათში მაინც გადამეღო რამე, მაგრამ როცა იძრო ზუსტად ერთ საათში უნდა დადო ვიდეო დაძაბული ხარ რა, მაინც რაღაცნაირად და ცოტა სტრესულია. მაგრამ რა თქმა უნდა, გამომივიდა ეს ჩელენჯი 12 საათიც გადავიღე. 24 საათი ნამდვილად არ გამომივიდა და არაფერი ტყუილი იყო. მე დაგემშვიდობებით, მადლობა რომ მიყურეთ, გამოიწერეთ აუცილებალდ ჩვენ YouTube არხი, იმიტომ რომ ძალიან მალე 100000 მივუახლოვდებით, მივუახლოვდით უბრალოდ და ძალიან ცოტა გვაკლია რომ 100000 გავხდეთ. ძალიან დიდი მადლობა ამისთვის თქვენ. დროებით მომავალ შეხვედრამდე.